განთიადის გადამღები ჯგუფი ცენტრალური საუნივერსიტეტო კლინიკის ერთ-ერთ ექიმს გიორგი კენჭაძეს ესტუმრა. ჩვენ შევეცადეთ ნაწილობრივ მაინც გაგვეგო თუ რა სირთულე დგას პროფესია ექიმის უკან. აღარც კი ახსოვს როდის მიიღო გადაწყვეტილება. ბავშვობიდან იცოდა რომ უნდა ყოფილიყო ექიმი. მის ფიქრებში არ ყოფილა სხვა არჩევანი, კონკრეტულად იცოდა რომელ გზას უნდა დადგომოდა. მშობლებს რო გავლენა ექონიაზე. ისკოთ ვაი ხაშენ ექიმი გახდები ან შენებელი ან სხვა პროფესიის გახდები, ასეთი არ იყო რა. იყო ის რომ თქვა თქვი რომ უნდა გავხდე ექიმი და ყველა მიცოდა ჩემს ირგვლივ თქვა, აი პირველი კლასი სკოლის მეგობრებმა ცოტა მოზრდილ ასაკში, ყველა მიცოდა რომ უნდა ყოფილიყავი ექიმი. ჩავაბარე ჩვენ სახელმწიფო უნივერსიტეტში და პირველ კურსზე ჩვენთან ანუ რესპუბლიკურ სამედიცინო სკოლაში სიზარტო ქირურგის განყოფილება ახალგაზრდული გუნდი, ისინი ახლა ჩემი მეგობრებიც არიან, მასწავლებლები არიან. მივედი იქ. მივედი და დაიწყო და სულ ეუბნები ხოლმე ხა ჩემს პატარა მეგობრებს, რაღაც ჩემზე ახალგაზრდები ვინც არიან, რომ მოითხოვს მუდმივ სახელმწიფოში ყოფნას რა. არ არის თქვა ის, რომ აი ერთი დღე მიხვალ ან წამოხვალ, სამი დღე მიხვალ წამოხვალ, არ არის მუდმივ. შენი მთელი ცხოვრება არის აი რაღაც იმაში, რა სივრცეში, რომელსაც ყველა საავადმყოფო. ფიქრობს, რომ პროფესია, რომელიც აირჩია, მუდმივ განვითარებას საჭიროებს. ამბობს, რომ თუ არის სწავლი ცხოვრება და პაციენტები გასწავლიან ცუდად. ახალი მისული იყო, როდესაც მოუხდა შეერთებოდა გუნდს პირველი ოპერაციის გაკეთებაში. რაღაც ძალიან ახალი მისული ჩვენს განყოფილებაში და არის ეგეთი ოპერაცია, კიდურის ამპუტაცია, რა ძალიან არასასიამოვნოა, არ გვიყვარს მაგის კეთება, მით უმეტეს სიზარტო ქირურგებს ვცდილობთ რომ თქვა შევინა ეგ არის თქვა ჩვენი ამოსავალ წერტილი რომ თქვა კიდური შევინარჩუნოთ, ხო? არა, არის ზოგჯერ მდგომარეობა, როდესაც ჯობია თქვა დაიკარგოს კიდური, ვიდრე დაიკარგოს მთელი პაციენტი, ხო? და იყო ამპუტაცია ამ კიდურის, აი ახალი მისული ვარ რა და რაღაცნაირად ხა განსაკუთრებული გზნობა მქონდა თქო რომ თქვა შემეში რაღაც ჩავთვალე რომ ეს არის რა და თითქოს აი ადრე მქონდა უფრო სწორედ ამაზე ნაფიქრი რომ აი ესეთი რაღაცები რო იყოს, ნუ როგორ მოვიქცევით რა. არაფერი ესეთი დაუძლებელი გზნობა და რაღაც სირთულე ამას ამხრივათაც არის. ეტყობა ისე ძალიან მინდოდა რომ ექიმი ყოფილიყავი და ქირურგი რომ ესეც თავიდანვე გათავისებული მქონდა. ეს არ არის თქვა ერთი ადამიანის სოლო კონცერტი რა. თქვა აქ არ არის რომ ეხა ვიღაცა ქირურგი მოვიდა თქვა და გადაარჩინა ეს პაციენტი რა. ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, აი რა შეიძლება შეადარო. ორკესტრი არის რა და აი თქვა ერთი თქვა ნომელიმე ინსტრუმენტის რო გამოვარდეს რა, ამოვარის გაიგებ და თქვა შეიძლება სულ ჩაიშალოს მთელი კონცერტი, ხო? ეგრე არის ზუსტად აქაც რა. ეგ არ არის თქვა აი ორი კაცი სამი, ეგ არის დიდი გუნდი თქვა, რომელიც შედგება აი თქვა დაზიანებიდან თქვა პაციენტმა დაზიანება შეიძლება მიიღოს ქუჩაში, ტყეში, მთაში, ხო? და აიქიდან საავადმყოფოდან რეანიმაციულ განყოფილებამდე ეს რგოლები თუ არ ფუნქციონირებს ადეკვატურად, ხო? აი ნებისმიერ რგოლში თუ მოხდება რაიმე შეფერხება, ის პაციენტი აუცილებლი დაიღუპება, ან იმ ვთქვათ, იმ მკურნალობას ვერ მიიღებს, რაც უნდა მიიღოს. პაციენტებთან და მათ ახლობლებთან ურთიერთობის დროს მიაჩნია, რომ უნდა იყოს ნდობა. ცდილობს ყოველი დეტალი შეატყობინოს პაციენტის ახლობლებს. უთხრას მათ სიმართლე, რადგან ფიქრობს, რომ როდესაც არის ნდობა და გულწრფელობა, ეს ეხმარება პაციენტს გამოჯანმრთელებაში. ყველა ერთნაირი არ არის ადამიანი, ხო? ზოგს უფრო მეტად ჭირდება, ვთქვათ, ახსნა, განმარტება, ზოგს ცოტა უფრო ნაკლებად, რა. რა როცა არის თქვა ოჯახის წევრზე, ხო, ლაპარაკი მოახლოვეს ადამიანზე, თვითონ ჩვენც ექიმები ვარ და ჩვენც ზუსტად ისევე ვიქცევით როგორც სხვა პაციენტის პატრონები რა და ამიტომ ეს აუცილებელია პირიქით, აი მუდმივად, აი მუდმივ ინფორმაციაში, ინფორმაციის მიწოდებაში უნდა ძალიან ცნობისმოყვარე ხალხი ვართ რა. ნდობა თუ აღდგება, მეტი ნდობა იქნება ექიმებს შორის, მე ეს მომენტებიც უკანა ფლანგზე გადაინაცვლოს. ეხლა ყველა ფიქრობს რომ მაინც აი შეიძლება რაღაც პრობლემა, შეიძლება მე მიმალავენ, დააკლოს, ისე არ იყოს. აქვს სამომავლო გეგმები და უნდა მისი მომდევნო საფეხური იყოს ისეთი, რითაც შეძლებს მეტი პაციენტის გადარჩენას. ძალიან მინდა რომ აი თქვათ ჩვენს ქვეყანაში შეიქმნას ტრავმა ქირურგიის ცენტრი თქვა. თქვა აი ესეთ ურგენტულ პაციენტებს, რომლებიც თქვა პერსპექტივაში ჯანმრთელები არიან, თქვა შეიძლება გამოჯანმრთელდნენ და ჩვეულებრივ დაუბრუნდნენ თქვა საზოგადოებას და შრომის უნარიანები იყვნენ, თქო რაღაცით და გამო არ დაიღუპნონ. ეგ თქვა როცა არის რა, უნდა იყოს რაღაც გუნდები, რომელიც აი ტრავმად გუნდი ქვია, რაც ჩვენ ვილაპარაკეთ ცოტა ხნის წინ, რომ თქო იგივე პრეჰოსპიტალური მომენტი რაც არის და ძალიან კარგად მუშაობენ ჩვენი სასწრაფო დახმარების ექიმები, იმიტომ რომ ისეთი რა ისეთი პაციენტები მოყავთ ხოლმე ჩვენთან, რომ
თუ იქ ძალიან მაგარი არ იქნები, სწრაფი არ იქნები, სწორ გადაწყვეტილებებს არ მიიღებ, ხო? უბრალოდ იმ პაციენტს ვერ მოიყვან კლინიკამდე. მიაჩნია, რომ თუ რამე ცოდნა აქვს, აუცილებლად უნდა გაუნაწილოს დამწყებ ექიმებს.